რეფორმა, როგორც კი დაიწყეს სამეურვეო საბჭო მასზე დაკისრებული ესე ვთქვათ უფლებამოსილების განხორციელებას, დირექტორი მარტივად გებოდა ათავისუფლებს ამ ასეთ მასწავლებლებს სამსახურიდან. ამოსავალი არის ისე მე ჩემი წინა გამოსვლა ამითი დავასრულე, რომ საკანონმდებლო დონეზე უნდა იყოს ეს დაბალანსებული. დავეთანხმები ასევე ბატონ გიას ახსენა ყველაზე მნიშვნელოვანი დოკუმენტები, რომლითაც ესე ვთქვათ განათლება ჩვენს ქვეყანაში უნდა ხორციელდებოდეს და იმართებოდეს, ეს არის ეროვნული მიზნები განათლების და თუ წაგიკითხავთ ეს განათლების ეროვნული მიზნები, იქ სახელმწიფოს პირდაპირ ვალდებულება რომ აღზარდოს ასეთი მოქალაქე კი არ არის. წერია რომ უნდა შექმნას პირობები მოქალაქის აღზრდისთვის ერთი და მეორე ასეთი მნიშვნელოვანი დოკუმენტი მიუხედავად იმისა რომ 2005 წლის მერია ძალაში ზოგადი განათლების შესახებ კანონი და პირდაპირ წერია რომ პარლამენტმა ჩვენმა საკანონმდებლო ორგანომ ეს უნდა დაამტკიცოს ზოგადი განათლების ეროვნული მიზნები სახელმწიფოს რა ხედვა აქვს ამ სფეროში ჯერჯერობით დამტკიცებული არ არის. ამოსავალი და კიდე ერთი ამ სფეროში ამ პრობლემატიკაზე ისევ გავიმეორებ, უნდა ისაუბრონ და იმუშაონ პროფესიონალმა ადამიანებმა და არა ისეთმა ადამიანებმა, რომლებიც ამას უყურებს გარედან და სამწუხაროა ბატონო ალექსანდრე, არ შემიძლია არ გითხრათ, რომ დღეს ჩვენი ორგანიზაციის წარმომადგენელიც უნდა ყოფილიყო აქ, მაგრამ ესე ვთქვათ, ჩვენი ერთ-ერთი სტუმრის პრეტენზია სამწუხაროდ დაკმაყოფილდა, რომ ის ერთ-ერთი მასთან არ დაჯდებოდა. ამაზე ესე ვთქვათ, ეს ძელი თემაა და ეს ერთ მნიშვნელოვნად არ ყოფილა და ძალიან ხოლმე. მე აქ ეს ვახსენე იმ კონტექსტში, რომ ბატონო ადამიანებმა უნდა ისაუბრონ ამ თემებზე. აბა ერისთვის ხართ მოწვეული ღმერთმანი. აი, ცოტა არასერიოზული იყო, ხომ მე მივხვდი აქ რაზეც იყო აქცენტი და მე ჯობდა რომ თქვენ გაგესათ როგორც ჟურნალისტის პასუხი, ის ვინც არ მოგიწევია, ჯარი არ უნდა შემოწმოს. მოდი ლირიული გადახვევები, განზე გადავიდეთ. ბევრი საინტერესო მე არ ვაკეთებ ნამდვილად ამ შემთხვევაში პროფკავშირის წარმომადგენლებთან რაიმე დისკუსიაში შესვლას, მესმის რომ მათ აქვს თავისი ინტერესები, იმიტომ რომ ეს მასწავლებლები საწევროებს უხდიან და ასე თუ ისე, ну რაღაცნაირად შეეცადო რომ დაიწყოს სასკოლო განათლება. შეიძლება სასკოლო განათლებაზე საუბრობ, აბა ეხლა ამ შემთხვევაში იმაზე ასაუბრობ აფხაზეთის საწევროებზე საუბრობ. ამაზე საუბრობ, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში საუბარი რაც მოვისმინეთ ჩვენ სწორედ აქედან გამომდინარეა რომ ამ ადამიანებს ეს მოტივი ამოძრავებს და ნაკლებად აღელვებს იმ კონკრეტული მასწავლებლების ბედით, რომ თავად შეგიძლიათ მიბრძანდეს. თავად შეგიძლიათ მიბრძანდეს უკაცრავად რა. თავად შეგიძლიათ მიბრძანდეს და კითხოთ სკოლებში პედაგოგებს რა დამოკიდებულება აქვს აღნიშნულ საკითხებთან მიმართებაში. რაც შეეხება შრომის კოდექსს და რაც შეეხება კონკრეტულად 37 მუხლს. მე პირდაპირ გეტყვით, რომ ჩვენ გვაქვს ძალიან ლიბერალური შრომის კანონმდებლობა, თავისუფლების ინსტიტუტი ნამდვილად იყო ჩართული ამ კანონის მომზადების პროცესში და მე ვთვლი, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მუხლი, ვინაიდან და რადგანაც დამსაქმებელი არ უნდა იყოს შეზღუდული, თუ ვერ აკმაყოფილებს დასაქმებული პირი იმ დადგენილ კრიტერიუმებს, რა კრიტერიუმებსაც როგორც დამსაქმებელი მე მიყენებ, თუ ვერ აკმაყოფილებ, მაშინ ის არ უნდა იყოს შეზღუდული, რომ მე გამიშვა სამსახურიდან. იმიტომ რომ მაშინ ვერ განვითარდება ის ორგანიზაცია, რომელ ორგანიზაციაშიდაც მუშაობენ ადამიანი ხალხი ადამიანი რომელსაც აი შეუძლია ეს სწავლობი ამოკრან და ბოდი არა ეკუთვნით რა მე თუ გამიშვებენ იმ ამარტო სკოლაში ნებისმიერ ორგანიზაციაში მე გამიშვებ საპირისპირო შეკითხვა მე თუ გამიშვებენ და თქვენ თუ გაგიშვებენ სამსახურიდან თქვენ სხვა ადგილს ვერ იშოვით სხვაგან ვერ იმუშავებთ თუ ვერ იმუშავებთ ესე იგი სამსახურის შოვნა პროფესიონალი ნამდვილად არ უნდა არაფერი იმიტომ რომ დღეს პროფესიონალიზმი ეკონომიკური კრიზისზე თუ საუბრობთ მაშინ ვისაუბროთ ეკონომიკური კრიზისზე არის ეკონომიკური კრიზისი იმიტომ რომ ბანკებიდან გაუშვეს ადამიანები იმის გამო რომ არის ეკონომიკური კრიზისი არა იმიტომ რომ გავაზუსტო რა ესე უყურეთ რა ხდება ახლა კიდევ ერთხელ მინდა მოგიწოდოთ ყველას რომ რა თქმა უნდა დიდი ამპლიტუდა მსჯელობებში იქნება არ იყოს ახლა ჩვენი დღევანდელი მიზანი იმიტომ რომ არ შეიძლება ესე თქვა 100%-ით ისი ან 100%-ით ასია ორივე მომენტი მუშაობს აქ არ შეიძლება ჩვენ ერთი მხრივ არ შეიძლება ჩვენ უგულებელყოთ ადამიანის უფლება შრომის ეს ერთია მეორე მხრივ ჩვენ არ შეიძლება მობიერები ვიყოთ ბავშვების ხარჯზე ეს არის ერთმნიშვნელოვნად ასე თუ ცუდი მასწავლებელია მე დაუფიქრებლად გავუშვით იმას იქიდან იმიტომ რომ მე არ მაქვს უფლება თქვენი შვილი
დავსაჯო იმის გამო რომ მე არ მაქვს უნარი ვიღაცას იქ მოვეწყდა პროფესიულად. მაგრამ ამას მე მგონი პროფკავშირის უნდა იზიარებდეს და სულ ახლა ვინც ამის კითხვას დაიწყეს საწინააღმდეგო არ ვარგა ეს. მაგრამ რა შეასახმე? თავარი მომენტი აქ არის კომპეტენცია მასწავლებლის. თუ თქვენ დაასაბუთებთ რომ ეს მასწავლებელი ნაკლებად კომპეტენტურია და ვერ ასრულებს ფუნქციას ან ცუდად ასრულებს, მაშინ თქვენ უფლებამოსილი ხართ რომ გაუშვით. კარგ მასწავლებელს გაუშვით. მაგრამ უყურეთ, არა, კარგ მასწავლებელს რატო გაუშვით? ხო და მაგაზე მაქვს საუბარი. და მე მეწყობა ესა. არა, მე მაგაზე საუბრობ. ხო და არა, უყურეთ რა ზიალაპარაკი. ვინ აფასებს, არის კომპეტენტური ეს მასწავლებელი თუ არა? ერთი მხრივ სკოლის დირექტორი კი აფასებს, მაგრამ სკოლის დირექტორს ამისი მექანიზმები არ აქვს და ზოგჯერ უყურეთ რა ხდება და ზოგჯერ ეს სამინისტრო იქნება, მთავრობა იქნება, ეხლა რა შეასრულებს? ესთან არის პერმანენტული არჩევნები. მოგეხსენებათ? რომელი მასწავლებელია კომპეტენტური, რომელი არა? მე და არ ვიცი, ისე მაგრამ ვიცი რომ გაგიკვირდება პირდაპირ. ხო, არა, ერთი წამი. ეს კი მე ვიცი დანამდვილე, თქვენ რო გიყურებთ იმაზე უკეთესად ვიცი კიდე ვინ არის კარგი და ვინ არ ვარ. მაგრამ როდესაც მე იცით რა შესაძლოა, უნდა ვიყო შენ გააცოცხლებებში არა მარტო პროფესიონალი, არამედ ზნეობის მატარებელი ადამიანიც. და როდესაც მე უმტკიცებ ვიღაცას რომ შენ კომპეტენტური არ ახარ, არ უნდა იყოს შესაძლებლობა იმისა რომ ისწავლიდეს სასამართლოში და სასამართლო ერთ ქვეშ დააყენოს ჩემი განსაკუთრება. ამიტომ რომ ვითხოვ მე ამდენი ხანია ვითხოვ რომ ჩატარდეს ეს სერტიფიცირება მასწავლებლების და დავაყენოთ საშველი სკოლების აკრედიტაცია და სახელმწიფომ სახელების დარქმევის შესაძლებლობა უნდა მისცეს სულ ყველა სუბიექტს სასკოლო განათლების. ეს არის ყველაზე მეტად მნიშვნელოვანი ახლა ამ შემთხვევაში. თავარი კითხვა მაქვს. სახელმწიფო განათლების სამინისტრო, რომელიც არის პოლიტიკის განმსაზღვრელი და განმახორციელებელი. რას აკეთებს? ვამბობთ რომ სკოლაში ისე საჭიროა რეპეტიცია. მე ვიყავი პიონერი. ეს დავასრულებ და ჩემ დროს ასე იყო. დავასრულებ ძალიან უკეთესად. აი რას ობიექტურობისთვის ლაპარაკობ. რა გააკეთა სახელმწიფო? რა ესე იგი, ცუდი გააკეთა, აი რა ხედავ მე კარგი ნაბიჯები რა არის? პირველი ეროვნული სასწავლო გეგმა შეიქმნა, არსებობს, რომელიც აქამდე არ არსებობდა. ეს გაკეთდა და დევს. მეორე, შეიქმნა ზოგადი განათლების ეროვნული მიზნები, რომელიც დღემდე არ ყოფილა. უნდა გითხრათ, ეს საკმაოდ კვალიფიციური დოკუმენტია. მაგრამ თავარი ამბავი ის არის, რომ სკოლებმა ახლა უნდა გაიაზრონ, როგორ მიაღწიონ იმ მიზნებს, რაც არის ჩამოყალიბებული ზოგადი განათლების ეროვნულ მიზნებში. მესამე მხრივ, მატერიალურ ბაზასთან დაკავშირებით სახელმწიფომ ნაბიჯები გადადგა, თუმცა ეს საკმარისი არ არის, დასაკვირველია. მეოთხე მხრივ, აი ეს სოციალური დაცვის მხრივ, რაღაც ნაბიჯები გადაეძა 25%, 20-მდე, იქ დაზღვევის მომენტები, იქ რაღაცა ვაუჩერი გაიზარდა ასე შემდეგ, კიდევ ერთხელ ვამბობ. ჩვენთვის ეს უმადურობის საფუძველი ნამდვილად არ უნდა იყოს, მაგრამ სახელმწიფოს ჩვენ ვეუბნებით, ეს არ არის საკმარისი. სკოლა თუ არ მუშაობს განვითარების რეჟიმში, თუ მე არ მაქვს შესაძლებლობა, რომ ყველა ის იდეა, ისე ამბობდა აგერდა დათო თქვა და იამაც, რომ კარგია ის, რომ სკოლა თავისუფალია, თავის არჩევანში. ეს ჩვენ შესაძლებლობა გვაძლევს, რომ ყველა ადამიანის იდეა, ინიციატივა გამოვიყენოთ და წავახალისოთ. მაგრამ ჩვენ თუ არა გვაქვს შესაძლებლობა ამ კარგი იდეების ოპერატიული განხორციელებისა, ეს უკვე აღარ ვარდა. ამიტომ ლაპარაკობ ჩვენ. ეხლა მე პირდაპირ განვაცხადო ახლა. მე მაგალითად მეჩვენება, რომ როდესაც სახელმწიფო ბიუჯეტს იხილავს მთავრობა და მე პარლამენტი ამტკიცებს, თავისუფლად შეიძლება იქა, ძალიან თავისუფლად ჩემი აზრით, შეიძლება იქა გამოთავისუფლდეს სერიოზული სახსრები იმისთვის, რომ ეს გადავისრულოთ ჩვენ განათლების სფეროში. ძალიან თავისუფალ შესაძლებლობას ვხედავ მე პირადად ამისას. იმის ხარჯი კი არა რომ გზა არ დავაგეთ, გზაც საჭიროა. არც იმის ხარჯი რომ რაღაც სხვა გავაკეთოთ, მაგრამ იქ არის ხარჯები, რასაც მაგალითად მე ვთვლი რომ სამხედრო ხარჯების ასეთი გაზრდა როგორც აქამდე იყო, არა? ეს იყო შეცდომა. ჩემი აზრი ასეთია. ეს თავისუფლად შეიძლებოდა, ის ბევრი ამი დაიკარგა იქიდან, ბევრი ამი შევინარჩუნეთ, მადლობა ღმერთს და სახელმწიფო ძლიერი უნდა იყოს ამას. ვინუარდოთ, ვითომეტეს ესეთ გარემოცვაში, მაგრამ თავისუფლად შეიძლებოდა განათლების სისტემაზე მეტი ფულის
გამოყოფა. ეს ჩემში არავითარ იმას არ იწვევს. გასაგებია. იანთაძე. ერთი კითხვა მაქვს, მაგრამ აი კარგი დოკუმენტები როდევს თაროზე და ის მიზნები თაროზე არ არა, ხო, აბა სადზე. ჩვენ ვასრულებთ ამას და თუ გააინტერესებთ, გეტყვით როგორ ვასრულებთ. ეს მაინტერესებს, კითხვა მაქვს. აი ამ მიზნებამდე როგორ უნდა მივიდეს